1 2 3. ამდენი გავიდა. სამ წუთზე რამე არის? რა, ესეთ რამე პირველად ვტანე. ვუდუ ბანდა მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გავაკეთებთ One Chips Challenge. შევჭამთ ჩიფსს, რომელსაც აქვს 2 მილიონზე მეტი სკოვილი. და ძალიან გაგვაცხადა. ასევე ამ ჩიფსს მოყვება თავისი მენიუ თუ რა. ავნიშნოთ ის, რომ თავისი ხელთათმანები მოყვება, ანუ გაფრთხილებულია, რომ არავითარ შემთხვევაში ხელი არ მოკიდოთ თქვენი საკუთარი კანით არ შეეხოთ რა. ეს ჩიფსი იმდენად ცხარია, შეიძლება არ შეიძლება ხელთათმანის გარეშე შეხება და აქვს ესეთი ჩელენჯი. თავისი წესები მოყვება. თუ ერთი წუთი გაძლებ ისე, რომ არ დააყოლებ რძეს, მაგალითად, რომელიც ანეიტრალებს სიცხარეს, იქნები ნუბი. ნიუბაი, ნუბი არ არის. სამ წუთზე. ნიუბაი, ანუ ახალი. ნუბი, ჩვენ ენაზე ნუბი. კარგი ნუბი იყოს. ბიგინერი არის სამ წუთს თუ გაუძლებ. პრო არის ხუთ წუთზე და 10 წუთს ვინც გაუძლებს არის ლეჯენდი. კარჩი, მე დღეს მეგობრებო შევეცდები რომ ლეჯენდი გავხდე. მე არ შევეცდები, მე ლეჯენდი ვარ ისედაც ნუ ყოველ შემთხვევაში ლეჯენდად მოვკვდები. არა, მე დღეს ვაპირებ რომ გავხეთო ბოლომდე და თუ რამე 112-ში დავრეკოთ. ჩვენ მოდი ეხლა ესე მოვიქცეთ, ერთად შევჭამოთ. რა თქმა უნდა. ტაიმერი დავინიშნოთ. ტაიმერი დავინიშნოთ და ვინც პირველი აიღებს რძეს, ის იყოს კომენტარებში დაწერეთ რა იყოს. საჯიბიტის ვეკითხებოდი დღეს, რამდენი სკოვილი შეიძლება ქონდეს მეგრულ აჯიკას მაქსიმუმ. ყველაზე ცხარი რო გააკეთო და მითხრა რომ მაქსიმუმ 50000. ეს არის 2,200,000. დავალაიქოთ მეგობრებო ეს ვიდეო თუ მოგეწონებათ, იმიტომ რომ ნახეთ რას ვაკეთებთ. შეიძლება სასწრაფოს გამოძახება დაგვჭირდეს და ერთი ლაიქი და ერთი საბსკრაიბი არ დაგიაზაროთ, ხო? 15 დოლარი ყიდა ერთი ჩიფსი. 15 დოლარს იხდი და კიდევ მტარდები ადამიანი რა არის ეს? ამ ვიდეოს რამდენი ხანი გეგმავდით? ეს ვიდეო ზუსტად ერთი წელია გეგმაშია და როგორც ოპა. თუ ეს ვიდეო ავა 10,000 ლაიქზე, შემდეგ გამოვიწერთ კიდე რაღაცა ეგეთ ცხარე ჩელენჯს და იმაზეც შემოგთავაზებენ ბიჭები. გავტეხავ ეხა რა ვერ გადმოხვედი შენი. და მზად ხარ? აა ერთ წვე ვერ გადმოვიღე. ხო, შენ. კაი, ვა, ვა, რა სულ. ეს კაროლინა რიფერი და სკორპიონ რიფერისგან არის დამზადებული ჩიფსები. ეს არის ყველაზე ცხარე წიდაგები მსოფლიოში. ეს რამდენი უნდა შევჭამოთ? ანუ მთლიანად გადავა ჩაღეჭო კარგად, ჩაახლამონო და გამიტყდა მე მგონი. ხო, არ დავარდი სამ, თორე კატა მარალ იყოს. აუ მართლა ჩემი შენი. უკვე დაღარე. აი ამასაც შევჭამოთ, რა დაწინაურებულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. ბოლოს იტყვები რამე თქვა და. არ გვეტ ანუ 10,000 გამომწერზე უნდა ავიდეთ. სხვა გზა არ არის. 10,000 გამომწერზე კი არა, 10,000 ლაიქზე. 10,000 ლაიქზე თუ ავა ეს ვიდეო, კიდე უფრო რაც გამორჩეულ და საშინელ ჩიფსებს ვიპოვი, რომელიც იქნება სუპერ ცხარე. მაგრამ ამითი დავიწყოთ. ლაიქები წყვიტეთ. 1 2 3. მას დავსტარტავ ეგ. ე. გვიან მოხენენ. საყლაპავში რო გავუშვი, მერე დაიწყო. ვახ, ჩემი. ვა, რა მწარეა. ვა. შენ ნუბები აღარ ვართ, ერთი წუთი გავიდა. ვერ ბაზრობთ ვაფშე. უფრო დამასხა. ვახ, ცუდად ვარ. Holy shit. ვა, ცუდად ვარ. ეს რა არის, ბიჭო? სახე გამიბუჟდა ძმა. ყბა მკივა. მაინც სახეს ვერ ვძნობ. ეს რა მაჭამე ჩემი გაკი. აა რაბან. რაბან შენ ჭამე? ძმობას გაფცებ ჩაყლაპე? ეს რა არის ბიჭო? ამდენი გავიდა. სამ წუთზე რამე არის? სად არის? ვა, ბიჭო, ცუდად. სად არის ის რაღაც? ვა, ცუდად ვარ. აუ, ჩემი. რა გაძებნა? ხელი ხო არ მომიკიდია. ხო, ერთი წუთია, ხო? ჰა? ლაბანა მე მგონი წამგავს. სიგმა. რაბან დალიე, რაბან. ჰიტა დალიე. მე დილამდე ვიქნები ესე იგი რომ არ გავლებ. გავიდა. არ ბიჭო? გავცხადე. მე როგორ არ განიცდი? თქვენ არ იცით. შენ წამგება ქონდა. ესედაც. ვა. Fucking hell. რა, ესეთ რამე პირველად ვჭამე. რო ამბობდი მილოვასთან ცხარე ვჭამე, ბაბა, რომელი უფრო ცხარე იყო? მიმიკა გამექცა ჩემი. Oh shit. ტკივა ყველაფერი. სად ჩემი ხო? ყველაფერი მეწვის ემინა. რა, ნამდვილად შეჭამე? ბიჭო. მანაირად უძლებ. გაიქორწმუნე მაინც. საღოლ ყველამ პროდონეზე გავქაჩეთ რა გინდა. ხუთ წუთამდე ავედით. არა, ესე მწარე მართლა არ მიჭამია. მე ცხარე ძალიან მიყვარს. და მაგიტო ალბათ უფრო უძლებ, მაგრამ ეს რა, ეს საერთოდ სხვა ლეველი სიმწარე იყო. ეს ხუთი წუთი აჩქარა გავიდა რაღაცა. ისე მგონია რომ ერთი წამის წინ შევჭამე. ხო, არ შენელებულა სიცხარე. არა, საერთოდ. აა ცოტა მომეშვა. შევეგური თვითონ. მაგრამ ისევ ცხარია. მაგრამ რა გამძლეები გამოდექით? ბიჭო, ღძილებში მომხვდა აი აქედან მეწვის. და გადაყლაპვა რო დავიწყე, მერე წამოვიდა. აუ, იმენა მაგ დროს და ძალიან გაძლებაზე ვიყავი უკვე. პირველი სამი წუთი იყო ძალიან რთული. აი სამ გადავყლაპვას ავამთავრებდი, მაშინ რაღაც მომენტში ეგრევე კი დავავლიდი. მეგობრებო, ჯერ კიდე ლაიქზე ხო არ დაგიჭერიათ? აღარ დააჭიროთ. ნიკა იყო პირველად იუთუბერი, ვინც ავიდა 100,000 გამომწერზე. კაი არის. 300,000-ზე, 400,000-ზე. და ეხლაც 500,000-ზე ადის. და ძალიან ბევრი გამომწერი მაქვს, მაგრამ მივეხმაროთ, რომ გახდეს პირველი ადამიანი, ვინც ავა 500,000. არა არიან. აუ ეს იმენა არა ხო არიან? ვინ არის? არა შეგისწორებენ უეჭველი კომენტარში. არა ვინ არის 500,000-ზე, არა ვინ არის. ბიჭო იუთუბერი. იმენა ის. აა იმენა იუთუბერი? მე იმედი ავიდა. არა ხო მაშინ ხო. და 97,000 ვიდეო. შეიძლება ემილია იყოს, ემილია, ხო, მაგრამ ემილია 13 წლამდე რადგან არის, არ იცვლება მაინც. მაგრამ რა თქმა უნდა მაგარია რამდენიც ხო. 7 წუთი და 48 წამი გავიდა. ნამდვილი კაცები გამოდექით ბიჭებო. ანუ ენა მეკვნის ხო მეც. ენა კი არა, აი ღძილებში შემივიდა და აი ეს ტუჩები მაქვს ძალიან ცუდად ვარ. იმან რაფერი გადაყლაპა ეს. თუ არ გეტყობა. რაღაცა იჩეთერე შენ. კატას მივეცი. აბა ამან შეამოწმე კატა ღდია იქ. ჩემ მგონი რძე იმდენად არ გიყვარს, რომ მაგიტო გავუწარე. კაროჩე რძე არ დამილევია, მე მგონი მილოვასთან რომ მოვუსვი კეფირი. კაროჩე რძე არ დამილევია ალბათ ერთ წლის მერე. ერთ წლამდე რძეს ვცალდი. იმენა გიეჟება ხო. 9 წუთამდე ავედით და 10 წუთს თუ სამივე გავუძლევდით არ მეგონა რა. მე ეხლა რომ მორჩევით ამ ვიდეოს გადაღებას, შევალ ისევ Amazon-ზე და how to hot chips challenge. აუ მგონი თვალში ამოვისვი. Red chips hot. ეგ ძალიან ცუდი იქნი, შენ თუ თვალში ამოისვი, მე მგონი მართლა სასწრაფო დაგჭირდება. მიდი კიდე მიისვი. მოდი ჩემსაც მოგახმარ თუ გინდა. 30 წამიც დავსვაო. 30 წამიც აღვნიშნოთ. აა პირველი ხუთი წუთი იყო ძალიან რთული. ტუჩები გამექცა ძმა. გეუბნები, არ ჩანს ვიდეოში, ეხლა და მონტაჟში არის რო იცოდეთ, ტუჩები გაუსწორეს, თორე გაღრეცილია იმენა ნიკოსი და აუ უკვე ბოდავ რა. 9 8 7 6 5 4 3 2 1 და ეგ არის ლეჯენდარი. სამი ლეჯენდარი რა. ნამდვილი კაცები ხართ ბიჭებო, აბა რა. ცხოვრებაში არ მიჭამია ესეთი ცხარე არაფერი. 50000 ლაიქზე ესეც შევჭამთ ორ-ორს და გავქაჩავთ 20 წუთი. თქვენ წინაშე აი აქვე ამოითხრება ორმო და მიწას მივაყრით პირველივე ვინც დანებდება. 50000 ლაიქზე. თუ ავა ეს ვიდეო, ჯერ ერთს შევჭამთ 10 წუთი გავქაჩავთ და მეორეს დავაყოლებთ და მერე კიდე 10 წუთი გავქაჩავთ. ვაუ, ჩემ. ეგ ძალიან სიგიჟეა. და მოგებულს ოღონდ ფული უნდა მიცე ერთი 20000. თუ ერთი კაცი გაძლევს 20 წუთი, ერთი აიღებს, მაგალითად რამდენიმე 1000 ლარს. ხო. 3 4 5-ს, რა მოვიფიქროთ. რადო ჯიმი თუ ორი კაცი არ მოიგებს, ორმა გაიგოს. ორი კაცი თუ გაძლევს 20 წუთი რა. დაწყობთ? გვაწყობს. ჩვენ ჩამოდივართ მაგ ფულს. მე ჩამოდივარ. პროსტა 50000 ლაიქია საჭირო. მაწყობს მაშინ. მე ჩამოდივარ მაგ 5000 ლარს. ოპა. 5000 ლარი მეგობრო. Oh my god! რა სიძარცვე? გამოწერეთ ბიჭების სახი და შემდეგ ყველაზე მეტად ვის ეჭირდება გამოწერა კი იცით და რა ვიცი. მე ხო 500,000 ავდივარ და მე მჭირდება იასი. კიდე გადავიღებ ჩიფს ჩალენჯებს.